ახლა კი უნდა წარმოგიდგინოთ სტუმრები. ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან ბერდიაკონი სერგი ლობინენკო და წმინდა გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტი გიგა შუბითიძე. მშვიდობა მამაო, დაგულოცეთ, მოგესალმებით. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მოგზანებისთვის. დიდი მადლობა. ბარემ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს საუბრობთ. ნაშრომი, რომელსაც მე როგორც ვიცი, მამაო ძალიან დიდხანს მუშაობდით. მოდი შევახედოთ ჩვენს წარმოყურებას, ეს გახლავთ. ქართული გალობა, მონასტრული ტრადიციის გაგრძელება. აი ესეთი კრებული, რომელშიც საკუთარ პოლიგრაფიული ძალიან ბევრი მე გადავალე თვალეთერში შესვლამდე მას და ძალიან ბევრი საგალობელია შესული და დავიწყოთ თქვენგან, მამაო, რამდენხანს მუშაობდით კრებულზე და როგორ მოხდა იმ საგალობლების შერჩევა, რა კრიტერიებით ასე ვთქვათ, რომელიც შესულია აი ამ კრებულში. დიახ. ესე იყო ჩვენი დავიდანვე დიდი სურვილი, დიდი იდეა, აი როცა ჩამოყალიბდა ჩვენი სამონასტრო გუნდი. დიახ. და მიმდინარეობდა კოლოდიური ღვთისახურება, ლოცვა, ცირვა და ჩვენ ვიგრძენით, რამდენად გვინდა, რომ ეს ლოცვა და მთლიანად მსახურების ციკლი შევსებული ყოფილიყო გალობით. და რაც გამოცემულია ამჟამად კრებულები, ეს თქვათ ძირითადად იმ მიზნით გაკეთებულია, უფრო საერო დაზრებისთვის. დიახ. დიახ. მაგრამ ჩვენ ვიგრძენით, რამდენად გვაქლია ეს ზოგი ესეთი საგალობლები, რომელიც არ არის ჯერ გამოცემული, მაგრამ არის შენახული ხელნაწერებში. აჰა. და ამიტომ დავიდანვე არ ვიცოდი საერთოდ ამ ხელნაწერებს არსებობის შესახებ და შემდეგში რო გავიგე, ძალიან მომინდა, თქვათ, თუნდაც არა ვარ მუსიკოსი პროფესიონული, თქვათ, არც ვიცი, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა ჩვენ საძმოს, რომ თქვათ, ეს საგალობლები აღადგინოთ და რამენაირად გა ასე თქვათ, ესეთი გამოხმაურება არ ვაპირებდით, თქვათ, ამ ციგნის პრეზენტაციან რამე, მაგრამ რაც ვიმუშავეთ, მე ვფიქრობ, ეს პირველი ნაბიჯისთვის კარგი, რომ თქვათ, კიდევ რა თქმა უნდა გაუმჯობესება უნდა აუცილებლად ამისთვის. ამიტომ ჩვენ პატარა ტირაჟით გავაკეთეთ ჯერჯერობით, რომ ვინც არის სპეციალისტი ამ გალობის вот даркში რო გაუკეთონ ამ ციგნისთვის თავისი შენიშვნები, თავისი თქვათ რჩევები და ჩვენ აუცილებლად გავათვალისწინებთ ამ რჩევებს და შემდეგი ახალი ტირაჟით გამოსცემთ უფრო მასშტაბურად. კი, უფრო მასშტაბურად, უფრო დიდი ტირაჟი გავაკეთებთ აუცილებლად და ეს იქნება თქვათ უკვე გამოსერებული ვარიანტი. უფრო ძალიან გიგა, თქვენს ხართ კავშირში ამ კრებულთან და ჩაერთოთ თქვენ საუბარში, რედაქტორი ბჟანდებით მე როგორც ვიცი, ხო? ასე თქვა, ტექნიკურად მომიწია მამამ ჩაქრთვა ამ საკითხში, ტექნიკურად ამ ნოტებთან უშუალოდ მუშაობა. არა მარტო უკაც, რაც არა მარტო როგორც ამ წიგზე მომუშავეს, გკითხავთ თქვენ, არამედ როგორც სტუდენტი ბრძანდებით, აგერ გალობის უმაღლესი სასწავლებლის, ხო? და აი ამ კუთხითაც რამდენად საჭირო იყო თუნდაც სტუდენტებისთვის ასეთი წიგნი. ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა, რასაც რაღაც უცხო საგალობლებთან, რომლებიც აქამდე გამოცემული არ არის, ეს ხო? მოიხსენება ძილისპირთა კრებული გახლავთ, რომლებიც აქამდე გამოცემული არ ყოფილა. მამაოს თხოვნით, რა თქმა უნდა, ჩავერთეთ რაღაც დიდი მოწესებით და რაღაც თუმცა მითხრა თქვა, რომ ძირითადი კორექტირება და რედაქტირება მამამ გააკეთა უბრალოდ საგალობლის კილოსთან დაკავშირებით. ყოველ ჩვენ ხო დაგვევალა უბრალოდ ტექნიკური, ასე ვთქვათ, პრობლემის მოგვარება იქ ნოტებთან მუშაობა, გადანაწილება გვერდების და ასე შემდეგ. აი ეს მამა, აი საგალობლები, რომლებიც შეირჩა ამ კრებულისთვის, თქვით რომ ის რაც აქამდე იყო გამოცემული უფრო საერო დაძრებისთვის და ღვთისმსახურების ბაზაზე სრულდება, თქვათ, რაც ყოველას ყურში აქვს ალბათ, ხო, და მოусმენია ვინც ესწრება და ცხოვრობს ეკლესიურად ღვთისმსახურებას ვინც ესწრება. აი თუ ფიქრობ, თქვათ, რომ შესაძლებელია იგივე საერო დაძრებშიც მოხდეს ამ საგალობლების გამოყენება, ძლისპირები ვახსენეთ, ხო? და მინდა თქვა, რომ საერთოდ მონასტრული, თქვა, წესი და აი დავიდანვე რომ გადავხედოთ ჩვენ ისტორია, ну,
მონასტრული ისტორია და ეს ყოველთვის ამის და ბუდე გალობის და მსახურების ტიპიკონის და უშვათ ეს ტრადიციები ყოველთვის და ბუდე გახდათ მონასტერი და პირველი როგორც მოგიხსენებათ პირველი ტიპიკონი იყო გამოცემული საბა განცმედილის მონასტერში იერუსალიმის მონასტერში და ამის მერე ქართული თქვათ გიმნოგრაფია და თქვათ ამ პრინციპით იყო ყოველთვის მონასტრები იყო ამის ცენტრები, თქვათ ეს გალობის გავრცელების ცენტრები და მსახურების ტრადიციების ცენტრები. და უშუალოდ ბოლო ესეთი მომენტ ჩვენ რაც დაფიქსირდა საგალობლები 19 საუკუნეში, ეს გელათის სკოლის საგალობლები, მარტვილის იკალტო და შემოქმედი ეს ყველა ისინი არიან მონასტრები, სადაც მოღვაწეობდნენ ეს გალობლები ბერები. ამიტომ მე ამ თქვათ ამ მიზნით ესეთი დავარქვე ეს კრებული მონასტრული ტრადიციის გაგრძელება. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს როგორც ოცნება და ძალიან დიდი სურვილი ეს გალობა დაამკვიდროს ესე მონასტერში, სადაც მისი დაბადების ადგილია. დიახ. მამა სერგეი, ძალიან მაინტერესებს მე მინდა ესეთი შეკითხვა დაგისვათ. თქვენ მზადდებით უკრაინიდან და 8 წელია იმყოფებით საქართველოში. თუ გქონდათ თქვათ წარმოდგენა იმ დონეზე ქართული გალობის შესახებ, აი რა დონეზე გქონდათ წარმოდგენა, თქვათ თუ იცნობდით ქართულ გალობას და აი როდის მოხდა თქვენი დაინტერესება უშუალოდ ამ თემისადმი? Я ძალიან კარგად მახსოვს ეს მომენტი, იმიტომ რომ ჩვენს გვალობდით კიოპიჩორის ლავრაში. დიახ. და როცა პირველად საერთოდ არ მქონდა მონასმენი ქართული გალობა, მაგრამ პირველად ასე მომახდინა ძალიან დიდი შეფერილობა ანჩისხატის გუნდმა, რომელიც იყო მოსული კიოპიჩორის ლავრაში და ჩვენ ერთად ვიგალობეთ ცირვა. აი ეს იყო მახსოვს და პირველად როი გალობეს წმინდა ღმერთო და ძალიან დიდი მქონდა ესეთი ახტაცება და მე ვიფიქრე მაშინ მახსოვს რომ ნეთაი ოდესმე მე გალობებინა ეს ქართული გალობა და არც თქვათ არც მიფიქრია მაშინ რომ ეს შესრულდება ავტის გალობით და სულ სხვა გარად განვითარდება და ასეთი დაკავშირება მოხდებოდა თქვენი როგორც საქართველოსთან ასევე ქართულ გალობასთან. აი როგორ მოხდა დაკავშირება, ესეც საინტერესოა ჩვენ ტელემაყურებლისთვის, თქვენი საქართველოსთან, ქართულ მონასტერთან. დიახ, ეს პირველი აკაც არ ვაპირებდი თქვათ არც მიფიქრია ამაზე რომ გალობაში ასე ვიქნები ჩართული და ჩამოკალიბდება ჩვენი საზმოს წევრებისგან გუნდი. დიახ და მაგრამ პირველი ნაბიჯები იყო რა თქმა უნდა ერთი კალბატონი ყველასთვის ცნობილია ლია სალაკაი ესეთი და რომელიც ჩვენ მონასტერში იყო მოსული ტავის გუნდით და აი გალობეს პირველად ცირვა და მაშინ ძალიან დიდი ლოცულობდი კიდევაც ამისთვის რომ ჩვენს ჰქონდა აი ჩვენ მონასტერში რომ ქონოდა ესეთი გალობა და ჩვენ შევასრულებთ და მართლა მე ვფიქრობ ეს არის ფთის ხალობა და ფთის განგება რომ ასე მოხდა ჩემს ხორებაში პირადად და ასე თქვა ჩვენ მონასტრის ყოფას ხორებაში და ძალიან ვისურვებთ ყველას და ყველა ქართულ მონასტერს რომ ასე თქვა ესეთი ბედნიერება და სიხარული აი სულიერი სიხარული რასაც ქვია რომ ყველას კონდათ. დი. გიგას მინდა ვკითხო, როგორც აი ამ უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტს, ვიცით მადლობა ღმერთს, რომ უამრავი საგალობელი არის ჯერ კიდე, რომელიც დევს, ხო, ანუ არ უხილავს დღის სინათლე და არ სრულდება ეს საგალობლები და ვიცით როგორი შრომით ოფლით და მართლაც ეს რთული გზა გაიარა იმისათვის, რომ მოეღწია ჩვენამდე.
Ай, როგორ ფიქრობთ, რატომ არ ხდება იმ ფონზე თითქოს რომ აღმავლობის გზაზეა იგივე ქართული გალობა ვითარდება, ხო? იქნება აგერ ეს ასასწავლებელი რომ სტუდენტი თქვენ ზანდებით არც ერთი ხანი არაც არსებობს და უცმინდესი ძალღონის არიშურებს და კიდევ ბევრი ადამიანი იმისათვის რომ აღორძინდეს ეს სკოლა ქართული გალობისა. Ай, რატომ არ ხდება თქვათ ესეთი ცხოველი ინტერესი რატომ არ არსებობს რომ ბევრი საგალობლის ახალი საგალობლების წამოწევა მოხდეს და გამოტანა და შესრულდეს ისინი ღვთის მსახურების დროს. მე ხ როგორც мама აღნიშნა, ესე იგი საგალობლები ადრე თელ საქართველოში, ну, კერა იყო გელათის სასწავლებელი აკადემია. იქიდან ეფინებოდა თელ საქართველოს სასწავლებელი გალობლები კითხველები და აქაც იგივე პრინციპი არის, რომ გალობა უნდა დაბრუნდეს მონასტერში, რომ იქიდან მოხდეს ისე ერში. ანუ ერის გამტკიცება საგალობლებიც არის. მაგალითი აღარ არის, ხო? და ზუსტად ანუ ეს კრებულიც ამ ასე ვთქვათ ამ გზის ერთგვარ ერთ-ერთ ნაბიჯს წარმოადგენს, რადგან მინდა ვთქვა რომ სათესრო კანონის შესრულება სრულად გალობი თავის დასდებლების ძირითადებით ეს ძალიან დიდ დროს მოითხოვს პრაქტიკულადაც და შესრულების კუთხითაც ძალიან დიდ დრო ჭირდება ამას. დიდი გამოცდილება და დიდი რა ვიცი საკმაოდ დიდ ძალას ითხოვს გალობისგან. ასე გუდისგან, ასე სპენელისგან, რეალისგან. შესაბამისად თვისახურება უფრო გრძელია. უფრო გრძელია, რომელიც დღესდღეობით ძალიან ჭირს, რომ ეს ერთგვა ეს დამოკიდებულება იყოს ერში. აქედან გამომდინარე, მუშნა წარმოადგენს თავის თავად მონასტერი და мама უცოტად ამ კუთხით მუშაობს, რომ მონასტერიდან დაიწყოს ამ ყოველივეს გაგრძელება. და мама მე როგორც თქვით, სწორად გავიგე, მე მგონი თქვენ კიდე აპირებთ, ხო? ამით არ დამთავრდება ამ საქმის გაგრძელება, ხო? ანუ ფიქრობთ, რომ მომავალშიც გამოსეთ მსგავსი სახის კრებული. ჯერჯერობით ეს კრებული არის, არ არის დასრულებული, თქვათ, ეს არის პირველი, თქვათ, ეტაპი, რომელსაც ჭირდება რედაქტირება კიდევ და შინიშნების შეტანა და უკვე გასორებული ვარიანტი როგორც თქვი იქნება გამოცემული და მე ფიქრობ ჯერჯერობით ეს არის საკმარისია ჩვენ რომ ეს ვისწავლოთ და შევასრულოთ თქვათ შევიტანოთ ეს ჩვენ გალობის პრაქტიკაში ეს ჯერჯერობით საკმარისია და შეიძლება შემდეგში ნახოთ მართლა ამ კიდევ არსებობს ძალიან ბევრი მასალა რომელიც ჭირდება მუშაობა რომელზეც ჭირდება მუშაობა და ჩვენ ცხოვრებაში გამოქენება. დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს, რომ უფრო დიდ მასშტაბებში შეიძლება თქვენი წამოწყებული საქმე და ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ ნამდვილად კარგი საქმეში. სულიერ ხნეობას და ნინო დამეთანხმები ალბათ შენსა ჩვენი ტელემოყურებელსა ჩვენთვის გიგა ორმაგად სასიხარულო და მნიშვნელოვანია ის რომ სხვა ერის წარმომადგენელი ასე აფასებს იმ მართლაც ფასდაუდებელ სიმდიდრეს რომელიც ჩვენმა წინაპრებმა დღემდე მოგვიტანეს და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ ძალიან დიდი მადლობა ჩემთვისაც დიდი პატივისცემა და მინდა ვისარგებლო ამ მომენტი და ყველას მადლობა გადავხადო ამ ვინც მუშაობდა ვინც გვერდით იდგა ჩემთან და ჩვენთან და ყველა კარტველერს რომელიც ასე თქვათ სიყვარული და მიმიღო და ჩემი თქვა ესეთი პატარა ნაშრომი მიიღო დიდი ძალიან მადლობა თქვენ ხვალ არის არა მნიშვნელოვანი დღე ჩვენი ეკლესიისა და ისტორიის ცხოვრებაში 100000 მოწამის ხსენებას აღნიშნავს მართლმადიდებელი ეკლესია და ჩვენ გვინდა რომ ვისარგებლოთ წინასარ მოგილოცოთ ეს საოცარი დღე და წმინდანების შემწევა და მფარველობა გისურვოთ. დაგემშვიდობებით. გემშვიდობებით და კიდევ ერთხელ გისურვებთ დიდ წარმატებებს. მე კი შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს ბერდიაკონი სერგი ლოგვინენკო და წმინდა გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტი გიგა შუბითიძე გვესაუბრებოდნენ. პირდაპირ ეთერში